მივესალმოთ უფალს, დედა ღვთისმშობელს, ხატებს. ჩვენი არსობისა, რომელიც ჩვენ დღეს დამომიტევეთ ჩვენ თანანადები ჩვენ, ვითარცა ჩვენ ვიღუტევთ თანამდებთა მათ ჩვენთან. და ნუ შემიყვანებთ ჩვენ გასაცდელსა, არამედ მიხსნეთ ჩვენ ბოროტისაგან. Mshvidova Gdvenda. Nous sommes dans l'église de la paroisse orthodoxe roumaine Saint-Joseph et Saint-Jean de San Francisco, à Bordeaux. C'est une église qui est sous la juridiction du patriarcat du Roumanie. C'est une église qui reçoit non pas que des Roumains, mais beaucoup d'autres nationalités. Parmi les fidèles qui sont présents dans l'église, il y a bien sûr les Roumains, mais il y a des Français, il y a des Libanais et de nombreux Géorgiens. Ce qui est important, c'est que dans l'église, autour du calice, autour de la communion, autour de la divine liturgie, nous nous approchons de la même façon. Nous sommes tous orthodoxes et nous vivons la divine liturgie de la même façon. Nous nous approchons du Christ de la même manière et avec le même amour et avec le même désir d'être à côté du Christ. Mais l'Église, en France au moins, met à la disposition du fidèle non pas que la divine liturgie, mais la possibilité aussi de ne pas rompre avec la culture et avec l'éducation que chaque personne a reçue dans son pays. Donc nous sommes très heureux d'être ensemble autour du Christ et pour le Seigneur dans l'Église, pendant les offices et pendant la divine liturgie, en célébrant en plusieurs langues pour que chacun puisse se rappeler de son pays et comprendre les prières dans sa langue. Mais en même temps, après la divine liturgie, il y a l'activité de l'Église qui est liée à la culture ou à l'éducation que chacun a reçue dans son pays. Et dans notre Église, il y a aussi une école catéchétique où les enfants, surtout les enfants, ont la possibilité de découvrir la culture, l'histoire ou la géographie de leur pays. Dans ce sens, tous les dimanches, après la divine liturgie, nous avons une école géorgienne dans laquelle les enfants apprennent leur langue, apprennent leur culture, apprennent leur histoire, ou la géographie de leur pays, ou la civilisation de leur pays. Et nous avons des personnes qui sont préparées pour ça, comme par exemple Tamara, qui donne de son temps avec son époux Vaja pour l'éducation de ses enfants et pour éviter que les enfants oublient la culture de leurs parents ou de leurs grands-parents, de leur peuple d'où ils proviennent. Il n'y a pas que des enfants géorgiens qui participent à cette école. Ce qui est important de dire, c'est qu'il y a même des enfants roumains et des enfants français qui parfois participent et qui essayent d'apprendre même la langue géorgienne, qui n'est pas facile, mais qui, grâce à Tamara, peut être quand même étudiée et parlée après. ჩვენი საკვირაო სკოლა ლილე დაარსდა 2018 წლის შემოდგომას. ის ატარებს ჩვენი პირველი მოსწავლე გოგონა სახელს, რომელმაც გადაინაცვლა რამოდენიმე წელია უკვე მარადისობაში და დაგვიტოვა დიდი სიყვარული და თბილი მოგონებები. ეს სკოლა დაარსდა ადგილობრივი ეკლესიის ეპისკოპოსი მეუფე მარკის ამ ეკლესიის წინამძღვარი მამა ადრიანეს სახელით, ლოცვა კურთხევით და ბორდოს ქართული სამრევლოს, წმინდა გიორგის სახელობის ქართული სამრევლოს მოძღვრის მამა ანტონ კანდელაკის ლოცვა კურთხევით. როდესაც დამიდგა მომენტი, ამეღო ეს პასუხისგებლობა, რომ მესწავლებინა ბავშვებისთვის, ცოტა არ იყოს შევშინდი, რადგან
მასწავლებლობა ჩემთვის სხვა მასწავლებლობას უნდა ეწეოდეს ჩემის გაგებით სხვა მაღალი სულიერების და განათლების მქონე ადამიანები, როგორებიც იყვნენ ჩემი პედაგოგები. ვფიქრობ, რომ ჩვენ თაობას, ჩემ თაობას პირადად, რომელმაც გაიარა დიდი ქარტეხილები, მაინც მიუხედავად ამისა შეგვრჩა სიმყარე ჩვენში ჩამოყალიბებული აღქმებისა, ცოდნისა და გადავწყვიტე და გავბედე. თან მით უმეტეს მოძღვრების ლოცვა კურთხევამ უფრო მომცა ძალა და შევუდექი ამ საქმიანობას. აი ვაშლი ოჯახი ოდა სახლი აი ოდა შემდეგ აი ხე ყოჩა ხელისაბე კვართი ეკლესია კედელი მათე მარკოზი ლუკა იოანე ბავშვებო, მარიამმა წაგვიკითხა მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე. ვინ არიან ეს 4 ადამიანი? ვისი სახელებიც მოიკითხა მარიამმა? ვინ მეტყვის? უფლის მოწაფეების უბიწო. აი წვიმა, აი ბროწეული, აი წამწამი, ბალახზე წვარი ბრწყინავს. ცვარი საყვარელი. ცვარი, ხო ვიცით რაც არის ცვარი ბრწყინავს. ბეთლემში ვინ დაიბადა ბავშვებო? იესო, უფალი ჩვენი იესო ქრისტე. გზა ბაგა გული საგზალი აგერ უკვე 5 წელია ბავშვები ჩვენთან ეუფლებიან მშობლიურ ენას, ლიტერატურას, ისტორიას, რელიგიას, ქართულ სიმღერას აგალობლებს. ჩვენ ჩავატარეთ ამ 5 წლის განმავლობაში არაერთი ღონისძიება, დავდგით მინიატურები, მინი სპექტაკლები, რომელმაც გაუიოლათ ბავშვებს ქართულ ლიტერატურასთან ზიარება და გაუმჯობესად მეტყველება. ყველას თავისი დედიკა უყვარს. წიწილას კრუხი, ბეღურა ბარტყებს, კნუც, კატა, კოზაკს, ზანტი, აკლემ. დედა აწირზე გიждდება მართვა, ხალებს უყავს დედიკო, ყვავი, მერე რა მოხდა თუ კი ყრანტალებს, სამაგიოროდ კარგი დედა შვილებს სულ თების გულზე ატარებს. ბაჩოლას უყვარს დედიკო ზროხა, ლეკვებს მელია ძალივ და გელი, თან ისე უყვართ ისე ძალიან, რომ ჰანდაჰან თვარზე ადგება ცემლი. ფუმფულა ცხარი უყვარს ბეკეკას, თხათ იკანს, ხოხონს თან დასდევს ლაპი. ყურში გეტყვით და იმ უსაძაგლეს, დედა ურთხაზეც გიждდება ლაპი. ბოკურებს დედიკო ლომები უყვართ, გოჭებს უკანა დედიკო ღორი, დიდი ამბავი თუ კი ყოველდღე დათხუფნულია ტალახში გორვით. ოციას უყვარს დედა გულთხელი, ბიჭს დადზე ბუდევს ძირისლოს დათი. სურღიბზე გოცნის სიღალულისგან, ბერს ისე უყვარს დაბდალა დათვი. ყველას თავისი დედიკო უყვარს, ჩოჩორს ვირი და წრუწუნას თაგვი. მე ჩემი თბილი დედიკო მიყვარს, ის არის ქვეყნად ყველაზე კარგი. მაინც ყოჩახ მოახერხე და ლამაზად გამოწერე. შენი მზეც იღიმის. სიხარულის რემლი დაგდის უხდავების წყაროსია, საქართველო ანოსია, საქართველო ანოსია.
მამას გორებს ჩვენ ჯგერების ნაცნაობით ჩამოშლიათ ჩვენ სამშობლოს სილამაზე არასოდეს არ მოშლიათ საქართველო ანოსია საქართველო ანოსია Annosia, Annosia, Tiace tigri, fucicistvo, Camaggio basritano davano, Cantiace tigri, fucicistvo, Camaggio basritano davano. ხუთი ტალანტის მიმღები წავიდა. ივაჭრა და ხუთი სხვა ტალანტიც მოიგო. ასევე ორი ტალანტის მიმღებმა მოიგო ორი სხვაც. ხოლო ერთი ტალანტის მიმღები წავიდა, მიწაში დაფლა და დამავლა თავისი პატრონის ვერცხლი. ხოლო პატრონმა მიუგო მას კეთილი სანდო და კეთილო მონავ და კი მცირედში სანდო იყავ დიდ განდობ შენ შემოდი შენი პატრონის სიხარულში და თავის ხატად შექმნა ადამიანი, ხო? ნუ ყველას გავაკონოთ. დედა შენი არის ღმერთი, შენ რომ ზიხარ და უყურებ, ისიც რომ გიყურებს, შენ რომ დედას ეძახი და ის შვილს გეძახის, შენი გულისთვის კვდება შენი გულისთვის ცივა წყურია შია შენთან ერთად სულს აძლევს ეს შმაკ შენი გულისთვის მაშინ უნდა იწამო გავიდა დიდი დრო და იესო ქრისტეს მოძღვარება საქართველოში კვლავ იქადგა წმინდანინო ქრისტიანობა მთელ საქართველოში გავრცელდა აიგო უმრავი ტაძარიო ყველაზე დიდი არის სამების ტაძარი იგი თბილისში მდებარეობს. თბილისი საქართველოს დედაქალაქია. ანდრია პირველწოდებული და სიმონ კანანელი გამოაგზავნა დედაღვთისმშობელმა, ხო? ქრისტეს სახარების საქადაგებლად საქართველოში. დღევანდელი სახარება ზუსტად ამაზე მოგვითხრობს. და როცა გალილეის მათეს სახარება და როცა გალილეის ზღვის პირას მიდიოდა იგი დაინახა ორი ძმა სიმონ პეტრე წოდებულო და მისი ძმა ანდრია ბადეს რომ ისროდნენ ზღვაში ერეკლე ბადეს რომ ისროდნენ ზღვაში ხომიცი მეთევზეები იყვნენ და ბადეს ისროდნენ ზღვაში გვესმის ხო ქართულად ვინაიდან მებადურები იყვნენ მებადური ანუ მეთევზე იგივე ელენე გამოდი დაფასთან და დაწერე სიტყვა მებადური ელენე აიღო მაგერ დიახ. ისე რომ დაინახოს ერეკლემ. მე ბადური. დაუთხრა მათ, გამომყევით და კაცთა მებადურებად გაქცევთ. მათაც მყისვე მიატოვეს ბადე და გაჰყვნენ მას. მყისვე მიატოვეს. გესმით ეს სიტყვები ბავშვებო? მყისვე მიატოვეს. ანუ მაშინვე იმ წამსვე მიატოვეს და გაჰყვნენ იესო ქრისტეს. უხმო ნიშნავს დავწეროთ სიტყვა კემსავდნენ ანუ გახევიათ ბადე რითიც თევს იჭერდნენ და კემსავდნენ მათაც მყისვე ანუ მაშინვე იმ წამსვე მიატოვეს თავიანთი ნავიც და მამაც და გაჰყვნენ მას ყველაფერი მიატოვეს ვინმეს კი არ გადააბარეს როგორც წმინდა მამები ყვებიან და განმარტავენ, ხო? ხსნიან ამ ეპიზოდს სახარებიდან. ვიღაცას კი არ მისცეს, კი არ დაენანათ თავიანთი საქმიანობის, თავიანთი იმ ქონების ის ქონება იყო მათთვის, ხო? იმით შეუვლობდნენ ლუკმაკურს. ვინმეს კი არ გადასცეს, ვინმეს კი არ დაუტოვეს, ეგრევე დაპარეს, დატოვეს ყველაფერი ადგილზე და გაჰყვნენ იესო ქრისტეს. ყისვეო. აი ლონი აი ვერბალ დაუდეთ ითის აკითხულს. ეს ხილის ჯამია ის მამას მამის სახია. ოჩახ ბაბარე. ხის ჯვარი აი ურის სახლი ეს იესოს ჯვარია. ოჩახ, დიდი პროგრესი გვაქვს. ღმერთმა შეისმინა მათი ლოცვა და მისცა ასული, რომელსაც მარიამი დაარქვეს. გოგონა ტაძარში იზრდებოდა ერის კეთილდღეობისთვის.
ლოცულობდა და ღმერთს ხსნელის მოვლინებას თხოვდა. Eut 2 talents s'avança ensuite et dit Seigneur, tu m'as confié 2 talents. Voilà, j'en ai gagné 2 autres. Très bien, serviteur. Bon et fidèle, tu as été fidèle pour peu de choses. წესი არის მამაცისა, მოჭირვება ჭირთათ მენა. სიცრუე დაუპირობა ვნებს ხორცა მერმე სულსა. ჭირსა შიგან გამაგრება, ასრე უნდა ვით ქვით კირსა. რაც აღმერთსა არას წადდეს, არას საქმე არ იქნების. კარგი მიჯნური იგია, ვინ იგსობლისა თმობისა. არ დავიწყება მოყვრისა, აროდეს გვიზამ ზიანსა. ზოგჯერ თქმას ჯობს არა თქმასა, ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ლეკი ლომისა სტორია. ჯუიყოს თუნდა სხვაჯა. გოგასა შიგან არაცა დგას, იგივე წარმოსდინდების. უხვად გავცემდეთ ვავსებდეთ სიცუნძე უმეცრულია. ჩვენი ლურჯი სამოსია, საქართველო ანოსია, საქართველო ანოსია. ბავშვებო, მე მაქვს თქვენთან ერთი კითხვა. რატომ გუყვართ ჩვენი სამშობლო? მოიფიქრეთ პასუხი და გამეცით ვრცლად. გაძლევთ მოსაფიქრებლად 5 წუთს. ლამაზ გორებს ჩანჩქერების ნაცნობი ჩამ. ირემს რად უყვარს არონი, არ წევს მაღალი მთანია. მე რატომ მიყვარს სამშობლო, განა ეს საკითხავია. Annosia, annosia, chiazzati qui voce cestalo, camaggiobas ritritano davano, cantiazzati qui voce cestalo, camaggiobas ritritano. Nous organisons des festivités qui sont propres à chaque nationalité. En même temps, nous organisons des festivités qui sont communes. Et par exemple, lors de la fête de la Nativité, il y a les chants de Noël qui sont présents dans chaque peuple. Et cette année, nous avons organisé, comme exemple, un concert du chant de Noël où les enfants de chaque pays ont pu chanter des chants de Noël dans leur langue. Et même nous avons échangé. Il y a des enfants roumains qui ont chanté en géorgien tant qu'ils ont pu. Il y a les enfants géorgiens qui ont chanté en français ou en roumain. Mais nous apportons chacun de notre personnalité dans ce qu'on fait en commun. L'Église n'est pas que l'endroit où on se rencontre pour la divine liturgie, mais c'est un endroit qui favorise, comme je disais, l'ouverture vers l'autre, vers la culture de l'autre et vers l'éducation de l'autre. Que Dieu nous aide maintenant à continuer dans la joie d'être ensemble, dans la joie de se découvrir un à l'autre, dans cette amitié entre les orthodoxes de différents pays et que toute cette aventure continue avec l'aide de Dieu. Mesdames et messieurs, et vous remercie pour toute aide et soutien que vous apportez à mes compatriotes. Je tenais à venir et à vous saluer, mais à vous rendre hommage en tant qu'ambassadeur, en tant que leur représentant aussi, pour vous remercier parce que on dirait qu'il y a des légendes qui courent de l'aide, que l'attention avec laquelle vous entourez mes compatriotes, mais non seulement mes compatriotes, mais en général
toutes les personnes qui sont en difficulté, qui ont besoin aussi d'un soutien, qui ont besoin d'une parole rassurante. Et c'est très important dans certaines situations particulières. ამ სკოლის მიზანი არის, რომ ბავშვმა, ქართველმა ბავშვმა არ დაევიწყოს თავისი ფესვები, თავისი ენა, მამული, სარწმუნოება. ხშირად მახსენდება ჩვენი პატრიარქის სიტყვები, რომ გახსოვდეთ, თქვენ ხართ თქვენი ქვეყნის სახე. ამას ვუმეორებ ჩემს მოსწავლეებს. და თუ ჩვენი ამ პატარა მოწადინებით მათ გულებში გავაღვიძებთ და გავაღვივებთ იმ ქართულ ქრისტიანულ სულისკვეთებას, მცირეოდენ განსაცდელშიც კი გაახსენდებათ ამ სკოლაში მოსმენილი სიტყვები და დაეხმარებათ იმ განსაცდელის დაძლევაში, მაშინ მე ვიქნები მადლობელი უფლისა. ბევრმა მოსწავლემ გაიარა ამ 5 წლის განმავლობაში ჩვენ ხელში და არც ერთისგან არ მომისმენია არასოდეს, რომ არ უნდა დაბრუნება საქართველოში. ყველა ბავშვის ოცნება სამშობლოში დაბრუნება. მინდა მადლობა მოვუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ წლების განმავლობაში გვედგა გვერდში. პირველ რიგში ამ ეკლესიის მესვეურებს, ჩვენს მამა ანტონს, ჩვენს მშობლებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც კეთილი სიტყვა შეგვაწია, ვინც გაიზიარა ჩვენი სიხარული. მადლობა ყველას, მადლობა უფალს. მე ვუსურვებ ყველა ქართველ ბავშვს ღირსეულად ევლოთ ამ ქვეყნად.